მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვსაუბრობთ მიკრონუტრიენტების შესახებ, რომლებიც აქტიურად დგანან ჩვენი და ჩვენი შვილების თავის ტვინის ჯანმრთელობის სადარაჯოზე და ამ მიზნით საუბრის ორგანიზებისას ბუნებრივია ვერაფრით ვერ აუვლით გვერდს ომეგა-3 ცხიმოვან მჟავებზე საუბარს. გარდა ამისა, ჩვენ დღეს შევეხებით მაგნიუმის და თუთიის როლს ნერვული სისტემის ჯანსაღი ფუნქციონირების საქმეში. როდესაც ვსაუბრობთ ომეგა-3 ცხიმოვან მჟავებზე, უკვე ყველა მიცის ეს ისტორია, როგორ მოხდა ამ ცხიმოვანი მჟავების სარგებლიანობის აღმოჩენა და პირველად გულსისხლძარღვთა სისტემის მიმართ მათმა სარგებელმა მიიპყრო ყურადღება, თუმცა მას მერე რაც კვლევები გაფართოვდა, თანდათან გამოიკვეთა, რომ ისინი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თანამებრძოლები არიან ნერვული სისტემის განვითარების და ნორმალური ფუნქციონირების საქმეში. უკვე ყველა მიცის ისიც, რომ არსებობს ომეგა-3, ომეგა-6, ომეგა-9 ცხიმოვანი მჟავები და თავისთავად ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავების რამდენიმე კომპონენტია გამოკვეთილი. ქიმიური დასახელება ცოტა რთულია, მაგრამ მათი ლათინური აბრევიატურები შედარებით ადვილია. ეს არის EPA, ეს არის DHA და ეს არის ALA ცხიმოვანი მჟავები. რატომ გვჭირდება მათზე ყურადღების გამახვილება? ვინაიდან დამატებითმა და ესეთმა ვრცელმა გაღრმავებულმა კვლევებმა აჩვენა, რომ ყველა ამ კომპონენტს განსხვავებული სამიზნე აქვს და თუ EPA კომპონენტი განსაკუთრებით აქტიურია ორგანიზმის ანთებითი პროცესებისგან დაცვაში და სწორედ გულსისხლძარღვთა სისტემის მიმართ მათი სარგებლიანობა სწორედ უმეტესად ამ კომპონენტით არის განპირობებული, ნერვულ სისტემასთან მიმართებაში უფრო მნიშვნელოვანია DHA კომპონენტი, რომელიც აღმოჩნდა, რომ ჩვენი ნერვული სისტემის 8%-ის შემადგენელი ნაწილია. სწორედ აქედან გამომდინარე და არა მხოლოდ ამიტომ ომეგა-3-მა შეიძინა ესეთი სახელწოდება, რომ ისინი არიან ნერვული სისტემის ერთ-ერთი მთავარი არქიტექტორები. ძალიან მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ, რომ ომეგა-3-ის სარგებლიანობა ნერვულ სისტემასთან მიმართებაში აქტუალობას არ კარგავს არც ერთ ასაკობრივ ჯგუფში. ანუ სრულიად ადრეული ასაკიდან ჯერ კიდე განვითარებადი ტვინისთვის ისინი ერთ-ერთი შეუცვლელი ნივთიერებები არიან და ასევე მათი სარგებლიანობა გამოკვეთილია შუახნის და ხანდაზმულ ასაკში. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ისინი არიან ნერვული სისტემის ერთ-ერთი მთავარი არქიტექტორები და ნერვული უჯრედების მემბრანის ნორმალურ შენებასა და ფუნქციონირებაში მათი როლი არის შეუცვლელი. გარდა ამისა, ისინი აბალანსებენ ნეირონთა შორის ურთიერთკავშირს და ამ ნეირონთა შორის ურთიერთკავშირის გარეშე შეუძლებელია ნერვული სისტემის ნორმალურ ფუნქციონირებაზე საუბარი, ვინაიდან სწორედ ეს ნეირონული ურთიერთკავშირი განსაზღვრავს ნერვული სისტემის ფუნქციონირებას. მათ შორის უმაღლესი ფსიქიკური ფუნქციების მიმდინარეობას, რომელიც გამოიხატება მაგალითად მეხსიერება, მაგალითად კოგნიტური ფუნქციები და ასე შემდეგ. არაერთი კვლევით, როგორც ობსერვაციული კვლევებით, ანუ ადამიანების პოპულაციაზე სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფში ჩატარებული კვლევებით, ასევე ექსპერიმენტული კვლევებით, რომელიც ცხოველურ მოდელებზე ჩატარდა, ცალსახად დადასტურდა, რომ ომეგა-3-ის დეფიციტის პირობებში ირღვევა ნორმალური ფუნქციონირება ნერვული სისტემის, განსაკუთრებით ზარალდება მეხსიერების პროცესი და დასწავლის პროცესი და ასევე ომეგა-3-ის დეფიციტის პირობებში თავის ტვინი უფრო მიდრეკილია დაბერებისკენ, ისევე როგორც ექსპერიმენტულ მოდელებში გამოიკვეთა, რომ თავის ტვინის მოცულობაც კი მცირდება, თუ სუბიექტი განიცდის ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავების დეფიციტს. ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას ვანიჭებთ ხოლმე როგორც წესი სწორედ ომეგა-3 ცხიმოვან მჟავებს, ვინაიდან უკვე აღვნიშნეთ, რომ არსებობს ომეგა-6 ცხიმოვანი მჟავები, თუმცა მათი სარგებლიანობა ცოტა დოზა დამოკიდებული აღმოჩნდა და აღმოჩნდა, რომ გადაჭარბების პირობებში ომეგა-6-მა შეიძლება პირიქით გარკვეული ზიანიც მოუტანოს ორგანიზმს, მაგრამ სათანადო დაბალანსების შემთხვევაში ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავები პოტენციურად გვიცავს ომეგა-6 ცხიმოვანი მჟავებით მიყენებული ზიანისგან. ამიტომ მეცნიერები, ნუტრიციოლოგები და ასე შემდეგ განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებენ, რომ ომეგა-3-ის დეფიციტი არ განიცადოს ორგანიზმმა. ბუნებრივია
არც ერთ ეტაპზე და არც ერთი კვლევა არ აღიარებს იმას, რომ და უпростоრად არ ეწინააღმდეგება იმას, რომ ჯანსაღი კვება, დაბალანსებული კვება არის ყოველთვის ალტერნატივის გარეშე. თუმცა დაძაბული ცხოვრების წესის პირობებში, ანუ ესეთი აჩქარებული ცხოვრებისეული ტემპის პირობებში მოთხოვნები, ორგანიზმის მოთხოვნები საკვებ ნუტრიენტებზე ცოტა შეიცვალა და გაიზარდა და ამის პარალელურად ჩვენ და სამწუხაროდ რთული სათქმელია, ანუ მხოლოდ ეკოლოგიური პირობების გაუარესების თუ კიდევ სხვა ფაქტორების გამო თვითონ საკვებში შემცირდა ნუტრიენტების შემცველობა. შესაბამისად, მოსახლეობა უფრო და უფრო დამოკიდებული ხდება საკვებ დანამატებზე, რომლითაც ხელოვნურად უნდა შევივსოთ ის დანაკლისი, რომელიც სამწუხაროდ მოიტანა ჩვენი საკვების გაღარიბება, მაგრამ უბრალოდ ულუფის შემცირებამ, არამედ თვითონ შემადგენლობის გაღარიბება. შესაბამისად, აქტუალური გახდა ის საკითხები, როდის გამოვიყენოთ საკვები დანამატები და როგორ შევარჩიოთ სწორად ეს საკვები დანამატები. სრულიად ჯანსაღ ორგანიზმს მასშტაბურად, სისტემატურად საკვები დანამატების დამატება არ ჭირდება, მაგრამ არსებობს გარკვეული სამედიცინო მდგომარეობები, გარკვეული რისკის ჯგუფის ადამიანები, რომელთაც პერიოდულად მაინც სჭირდებათ ხოლმე ამ დანამატების შევსება და ომეგა-3-ით ჩვენი ორგანიზმის შევსება არის განსაკუთრებით კრიტიკული ამ სიტუაციაში, ვინაიდან ომეგა-3 მიეკუთვნება ესენციური ცხიმოვანი მჟავების რიგს, რაც გულისხმობს იმას, რომ თავად ორგანიზმი იმ ფონზე, რომ უკიდურესად არის დამოკიდებული ომეგა-3-ის შემცველობაზე, თავად ორგანიზმი მას ვერ გამოიმუშავებს და ის 100%-ით არის დამოკიდებული, რომ საკვებიდან მიიღოს ეს ინფორმაცია. შესაბამისად, მით უმეტეს აქტუალურია, როგორ შევივსოთ სწორად ომეგა-3-ის დეფიციტი იმ ფონზე, რომ ჩვენ შეიძლება სათანადო რაოდენობით ის პროდუქტები, ეს უკვე ყველა მიცის, რომ ეს არის თევზის პროდუქტები ძირითადად, ჩვენ შეიძლება ეს თევზის პროდუქტები სათანადო რაოდენობით ვერ მოვიხმაროთ. ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, სად და როგორ მოიპოვება ომეგა-3 და ყოველთვის უპირატესობა ენიჭება ბუნებრივად ცივი წყლის რეზერვუარებში დაჭერილი თევზის ცხიმისგან დამზადებულ საკვებ დანამატებს და აქ ოღონდ არის კიდე ერთი ფაქტორი გასათვალისწინებელი, ვინაიდან ჩვენ ბუნებრივი რეზერვუარის კონტროლი რიგით მომხმარებლებს ძნელად შეგვიძლია და დატვირთული ეკოლოგიური გარემო, არასწორად დატვირთული ეკოლოგიური გარემო შეიძლება რისკის შემცველიც იყოს, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საკვები დანამატის მწარმოებელი ფირმა პატიოსნად იცავდეს ყველა უსაფრთხოების წესს და განსაკუთრებით მძიმე მეტალებზე და ტოქსიურ ნივთიერებებზე, ის რაც ბუნებრივად შეიძლება სამწუხაროდ მოხვდეს ბუნებრივი წყლების რეზერვუარებში, ამ ტოქსიურ დანამატებზე იყოს ტესტირებული და იყოს გათავისუფლებული საკვები დანამატები. სხვა მხრივ, თუ ჩვენ შესაბამისად, ანუ ფარმაცევტული კომპანია პატიოსნად აწარმოებს, ასე ვთქვათ, ამ დანამატს და ამის გარანტია ჩვენთვის არის ხოლმე უკვე საერთაშორისო ხარისხის სერტიფიკატები, ამ შემთხვევაში უპირატესობა ენიჭება სწორედ ცივი წყლის რეზერვუარებიდან ბუნებრივად დაჭერილი თევზის ცხიმისგან დამზადებულ ომეგა-3-ის პრეპარატებს. აქვე ვინაიდან ნერვულ სისტემაზე ვსაუბრობთ, უნდა აღვნიშნოთ ის, რომ ჩვენ აღვნიშნეთ სხვადასხვა კომპონენტი და სხვადასხვა ტიპის ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავები და ვთქვით ის, რომ თუ ნერვული სისტემის მიმართ მის სარგებლიანობაზე ვსაუბრობთ, თვითონ საკვებ დანამატშიც უპირატესობა უნდა მიენიჭოს DHA კომპონენტის მაღალ შემცველობას, ვინაიდან ნერვული სისტემისთვის სწორედ ის არის უკიდურესად მნიშვნელოვანი. აქვე აღვნიშნავთ იმას, რომ როგორც უკვე აღვნიშნეთ, DHA დეფიციტის შევსება დადებითად მოქმედებს კოგნიტურ უნარებზე, მეხსიერებაზე, ასევე კვლევებმა აჩვენა, რომ დადებითად აისახება ყურადღების დეფიციტის მქონე პაციენტების ყურადღების კონცენტრირების გაუმჯობესებაზე, დადებითად აისახება იმპულსის კონტროლის გაუმჯობესებაზე და როგორც უკვე აღვნიშნეთ, ტვინის ბიოლოგიური დაბერების შემცირებაზე. და ცალსახად პაციენტებს, რომლებსაც ჰქონდათ გამოხატული მცირე კოგნიტური დარღვევები ან მეხსიერების პრობლემები,
პრობლემები, ომეგა-3-ის დეფიციტის შევსება რეალურად დადებითი შედეგი აჩვენა. აქვე აღნიშნოთ ის, რომ ომეგა-3-ის დანამატების გამოყენება და სათანადო დეფიციტის შემთხვევაში ამ დეფიციტის შევსება დადებითად აისახება ასევე გუნება-განწყობის გაუმჯობესებაზე, კერძოდ დეპრესიის მქონე პაციენტებში მიღებულია ძალიან კარგი შედეგები და აქ არის კიდე ერთი თავისებურება, აღმოჩნდა, რომ დეპრესიის მქონე პაციენტებისთვის სწორედ ის EPA კომპონენტი იყო მნიშვნელოვანი უფრო მეტად და არა DHA. თქვენ მოკრავთ ყურს და წაიკითხავთ იმაზე, რომ არსებობს ეგრეთ წოდებული მცენარეული ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავები, რეალურად ნამდვილად არსებობს და მაგალითად სელის თესლი არის განსაკუთრებით მდიდარი მცენარეული ცხიმოვანი მჟავებით. საჭიროების შემთხვევაში მათ შეუძლიათ ჩაანაცვლონ ცხოველური წარმოშობის ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავები, თუმცა ეფექტურობა მათი გაცილებით ნაკლებია და აი ეს ტრანსფორმაცია გაცილებით დაბალ პროცენტშია ეფექტური, ვიდრე უშუალოდ ცხოველური უშუალოდ თევზის ცხიმისგან მიღებული ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავების შემთხვევაში. რაც შეეხება როგორ გამოვიყენოთ და როდის გამოვიყენოთ, ზოგადად ყველა კვლევა ადასტურებს, რომ საკმაოდ მაღალი დოზით მიღების შემთხვევაშიც უმეტესად უსაფრთხოა ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავების მიღება, თუმცა ექიმები როგორც წესი თვითმკურნალობას ნაკლებად ვურჩევთ ხოლმე ვინმეს, ყოველთვის არსებობს გარკვეული ინდივიდუალური აუტანლობები, როდესაც მაინც სასურველია, რომ ჩვენს ოჯახის ექიმთან გავიაროთ ხოლმე ამ თვალსაზრისით კონსულტაცია. შემდეგი საკითხი, რასაც უნდა შევეხოთ დღევანდელი საუბრის ფარგლებში, ეს არის მაგნიუმის და თუთიის როლი ნერვული სისტემის განვითარებაში. ეს ორი მიკროელემენტიც უპირატესად ჯერ სხვა სისტემებთან მიმართებაში იყო, ასე ვთქვათ, აღიარებული, მაგალითად თუთიასთან მიმართებაში ძალიან მაღალ ეფექტურია სწრაფად განახლებადი უჯრედების ნორმალური განახლების პროცესში, ასევე არის უჯრედების სტაბილიზატორი, ნეირომოდულატორი, თუმცა თუთიის დეფიციტი აღმოჩნდა, რომ უარყოფითად აისახება მაგალითად კონკრეტული კრანიული ნერვების ფუნქციონირებაზე და მაგალითად თუთიის დეფიციტი ასოცირებული აღმოჩნდა გემოს და სუნის დაკარგვასთან, ასევე ნეიროდეგენერაციული პროცესების პროვოცირება შეიძლება მოხდეს თუთიის დეფიციტის შემთხვევაში, ისევე როგორც კოგნიტური გაუარესება, კოგნიტური შემეცნებითი უნარების გაუარესება ასევე გამოვლინდა თუთიის დეფიციტის მქონე პაციენტებში. რაც შეეხება მაგნიუმს, ეს ნევროლოგებისთვის ძალიან კარგად ნაცნობი მიკროელემენტია და უკვე საკმაოდ დიდი ხანია მისი ნეირომასტაბილიზირებელი ეფექტი არის ცნობილი. ის არის ერთ-ერთი ძალიან მძლავრი და მნიშვნელოვანი მემბრანომასტაბილიზირებელი, რომელიც კარგად არეგულირებს აგზნებადობის ზღურბლს, რაც შეუცვლელია ნამდვილად ნერვული სისტემის და ნეირონების ფუნქციონირებაში. აქვს კარგად გამოხატული ნეიროპროტექტორული ეფექტი და უკვე კვლევებმა დაადასტურა, რომ მაგალითად დღენაკლ ახალშობილებში თუ ორსულ ქალებში მოხდება მაგნიუმის მიღება, გარკვეულად ნერვული სისტემის დაზიანების რისკის შემცირება შესაძლებელია ახალშობილებში. და როგორც უკვე აღნიშნეთ, მემბრანის შენებას და მემბრანის ნორმალურ ფუნქციონირებას ძალიან კარგად არეგულირებს მაგნიუმი. აქვს გამოხატული ანტიოქსიდანტური ფუნქცია და ზოგადად ესეთი სტაბილური, მათ შორის გუნება-განწყობის მასტაბილიზირებელი ეფექტი მაგნიუმთან მიმართებაში აღმოჩენილია და აღიარებულია. ორივე ეს მიკროელემენტი, რაც შეეხება თუთია და მაგნიუმი, აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ მათი დადებითი ეფექტიც ასევე დოზა დამოკიდებულია და დოზის გადაჭარბებამ შეიძლება პირიქით უკუ ეფექტი მოგცეს, ამიტომ ისევ და ისევ უბრალოდ ჩვენს ოჯახის ექიმთან, ჩვენს ნევროლოგთან შეთანხმებით სასურველია, რომ ამ მიკროელემენტების პირველი დეფიციტის იდენტიფიცირება მოხდეს ექიმთან ერთად და შემდეგ უკვე მათ შევსებაზე ვიზრუნოთ ისევ ექიმთან შეთანხმებით. ისეთ რომ შევაჯამოთ სამივე ამ მიკრონუტრიენტის შესახებ საუბარი. ჩვენ დღეს ხშირად ვახსენეთ
კოგნიტური დისფუნქციები ხშირად ვახსენეთ, მეხსიერების გაუარესება და მათი გაუმჯობესება კონკრეტული მიკროდანამატების და მიკრონუტრიენტების დამატების პირობებში უბრალოდ არ შემიძლია რომ არ აღვნიშნო კიდევ ერთი ყველა ეს ფუნქცია, უმაღლესი ქერქული ფუნქციები. მეხსიერება იქნება, კოგნიტური ფუნქციები იქნება, ყურადღების კონცენტრირება, იმპულსის კონტროლი და ასე შემდეგ. არის ძალიან კომპლექსური ფუნქციები თავის ტვინის და არც ერთი კონკრეტული ნუტრიენტი ვერ იქნება მათზე პასუხისმგებელი. შესაბამისად, იმიტომ რომ თვითონ მიკრონუტრიენტების მიმართად შეიქმნას ადეკვატური მოლოდინი და ჩვენ ესეთი დაუმსახურებელი იმედგაცრუება არ განვიცადოთ და კონკრეტულ მიკრონუტრიენტს გადაჭარბებული მოლოდინი არ შევიქმნათ კონკრეტული მიკრონუტრიენტის მიმართ, აუცილებლად უნდა გვახსოვდეს, რომ ტვინს ერთის მხრივ ჭირდება ადეკვატური საკვები, ტვინს ერთის მხრივ ჭირდება ადეკვატური საშენი მასალა, მაგრამ მას აუცილებლად ჭირდება ამ ფუნქციების განვითარება და გავარჯიშება. შესაბამისად, სხვადასხვა კოგნიტური სავარჯიშოები, გონებრივ განვითარებაზე მუშაობა, განსაკუთრებით, როდესაც ეს არის ადრეული ასაკის ბავშვებთან მიმართებაში, ასეთი სარეაბილიტაციო ღონისძიებები, განმავითარებელი თამაშები, განმავითარებელი გარემო ისევე შეუცვლელია და ისევე აუცილებელია, როგორც სრულფასოვანი კვება, რომელიც იქნება საკვების საშუალებებით თუ საკვები დანამატებით უზრუნველყოფილი. საქართველოს მოსახლეობამ დაახლოებით 1 წელია მიიღო ეს ძალიან კარგი საჩუქარი, რომ ბაზარზე გამოჩნდა პრაქტიკულად იგივე ხარისხის მედიკამენტები, უпростоრად საკვები დანამატები და ზუსტად იგივე ფორმით, რა ფორმითაც ეს საკვები დანამატები შეიძლება მოვიპოვოთ ამერიკის ან ევროპის ფარმაცევტულ ბაზარზე, ჩვენ ვისაუბრეთ უსაფრთხოებაზე და ასე ვთქვათ, ფარმაცევტული კომპანიების პატიოსან დამოკიდებულებაზე საკვები დანამატების წარმოების მიმართ და ეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, რომ პროდუქტი იყოს ტესტირებული და გასუფთავებული ყველა შესაძლო ტოქსიკური დანამატიდან და რეალურად ჩვენ ვახსენეთ, რომ ჩვენთვის რიგითი მოსახლეობისთვის და რიგითი მომხმარებლებისთვის ამის გარანტია არის ის სხვადასხვა ფარმაცევტული სერტიფიკატები, რომლებიც თავის თავზე იღებენ ყველა ამ პროდუქტის ტესტირებას. შესაბამისად, არც ევროპულ და ვერც ამერიკულ ბაზარზე ვერ მოხვდება არასათანადოდ ტესტირებული პროდუქტი. შესაბამისად, აი საჩუქარი, რომელიც ქართულმა საზოგადოებამ მიიღო დაახლოებით 1 წელია, ფარმაცევტული კომპანია Child Life-ის პროდუქცია, რომელიც აღიარებულია, დატესტილია და მას მიღებულია ყველა ის საჭირო სერტიფიკატი, რომელიც ჩვენი მხრიდან იმსახურებს ნდობას და შესაბამისად ეს პროდუქტებიც ჩვენი მხრიდან იმსახურებს ნდობას და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ამ კომპანიასთან მიმართებაში არის ის, რომ თავისთავად დოზირება გათვლილია უსაფრთხოების მაქსიმალური დაცვით, რომელიც მაქსიმალურად იცავს მომხმარებელს და პაციენტებს დოზის გადაჭარბებისგან. ანუ ერთის მხრივ არის საკმარისი დოზირება, რომ დეფიციტის შევსება მოხდეს ადეკვატურად, თუმცა მეორეს მხრივ ჩვენ განსაკუთრებით მიკროელემენტებთან მიმართებაში ვისაუბრეთ, რომ დოზის გადაჭარბების შემთხვევაში შეიძლება ახალი პრობლემის წინაშე დავდგეთ. Child Life-ის პროდუქციის დოზირება გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ესეთი ოქროშუალედი, დოზირების ოქროშუალედი დავიცვათ ძალიან უსაფრთხოდ. ასე რომ რა თქმა უნდა ეს სასიხარულო და სასიამოვნო ინფორმაცია როგორც მომხმარებლისთვის, ასევე სპეციალისტებისთვის, იმიტომ რომ ყოველთვის სასიხარულოა, როდესაც არის ბრენდი, რომელსაც სრულად შეიძლება გამოუცხადო ნდობა.